ძალიან შემართებით ავარ, ძალიან ვაჟკაცობად ვარ განწყობილი, რა ვიცი. ეს საერთაშორისო ტურნირების ჩემპიონი ვარ, ევროპის ჩემპიონი ვარ და რა ვიცი, სერიოზული ბრძოლები მაქვს, ჯერჯერობით წაგება არ მაქვს. ამდე გეუბნები რომ ჩემზე გამოსტილია, არ დავმალავს სრული ჭეშმარიტება. დღეისათვის უკვე ბოლო ორთაბძოლა ძირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის რიგით მეცხრე, როგორც გითხარით, შემაჯამებელი ბძოლა დღევანდელი ძალიან საინტერესო დღის და ერთმანეთს ვხვდებით კიდევ ერთხელ გაგიმეორებ და შეგახსენებ გიორგი ბერიაშვილი 20